ვრცელი ისტორიის მქონე პრესტიჟული საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც კრეატიულ ტვინებს აერთიანებს. მარკეტერები ნოვატორული იდეები და პროდუქტის შეფუთვის, პრეზენტაციის და გავრცელების კონცეპტუალური მეთოდები. ვისაც გონია, რომ ცოტა არ იყოს უცხო სიტყვებით გელაპარაკებით, დაელოდეთ გადაცემის მეხუთე ნაწილს. გაიგეთ, ვინ არიან კანის ლომები, ვისთვისაა კონკურსი, რომელიც აპრილში გველის და როგორ ვითარდება ზოგადად სარეკლამო სფერო საქართველოში. დაუბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში და ესე იგი სარეკლამო სფეროს ყველაზე დიდი მოვლენა კრეატივის საერთაშორისო ფესტივალის კანის ლომების ახალგაზრდული კონკურსი საქართველოში წელსაც ტარდება, ესე იგი 9-10 აპრილი და 16-17 აპრილი. ღონისძიებას ტექნოპარკი უმასპინძლებს და ჩვენ ამ ფესტივალის შესახებ უფრო ფრცლად ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, ლევან ლეფსვერიძე და აკო ახალაია კანის ფესტივალის წარმომადგენლები საქართველოდან. აქ უნდა განვმარტოთ, მე მგონი ხო, რომ კანის კინოფესტივალი არა, რა კანის კრეატივული ფესტივალი, რომელსაც არანაკლებ საინტერესო ისტორია აქვს, რამდენიმე ათეულ წელს ითვლის, ხო? ესე იგი, პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ შარშან 2015 წელს დიზაინის კატეგორიაში შეეძლოთ მხოლოდ მიიღოთ მონაწილეობა, ხო? წელს უკვე სამი კატეგორიაც დაემატა ახალი. მაშინ ხო დავიწყოთ შენგან. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. კარგი იყო ეს შესავალი, იმიტომ რომ ხშირად გვაქვს ეს პრობლემა, ანუ კანის კინოფესტივალი დაიწყო 1950 წელს. ასევე ცნობილია, მაგრამ 10 წლის შემდეგ მიხვდნენ, რომ კინო და რეკლამა ცალ-ცალკე იყოსო და ამიტომ 10 წლის შემდეგ დაიწყო კანის კრეატიული ფესტივალი, რასაც დღეს ჩვენ წარმოვადგენთ. საქართველოსში ხო, ну ანუ კანის კინოფესტივალს იცნობენ უფრო, ну ბატონი გოგი გოხარია ხშირად წეს ამაზე და ეხლა უმეტი დრო ეთმება კანის კრეატიულ ფესტივალს, სადაც ჩვენ ვატარებთ. შარშა მქონდა, ანუ ერთი არის ფესტივალი არის თვითონ დიდი, სადაც აგზავნის ნებისმიერ საქართველოს მთელ სოფლიოში მოღვაწე კომპანია თავის ნამუშევარს და გარდა ამისა ამავე ფესტივალზე ტარდება ახალგაზრდების შეჯიბრი. რაც არის 30 წლამდე ახალგაზრდები, შარშა მქონდა ჩვენ დიზაინის კატეგორია. რაც გულისხმობს, რომ მონაწილეებს კეტავთ ერთ დახურულ სივრცეში. დაახლოებით ან 24 საათი ან 15 საათი, ეს ჩვენი გადასაწყვეტია და იღებენ დავალებას. აი მაგალითად შექმენით რაღაც თემაზე ლოგო, მაგალითად ტელეკომპანია GDS-ის ლოგო შექმენით 15 საათში და ყველა სარეკლამო სააგენტო ეჯიბრება ერთმანეთს და ძალიან საინტერესო შედეგებია ხოლმე. წელს დაგვემატა სხვადასხვა სამი კატეგორია, რომელზეც ალბათ მოდი მაშინ ვისაუბროთ იმ ახალ კატეგორიებზე, რას გულისხმობს, რა ტიპის დავალებები იქნება. წელს დაგვემატა სამი ახალი კატეგორია, უკვე 4 გვაქვს განვითარდით. ამალში იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტ კატეგორიებს გაგუსნიან, ხო, ეს დამოკიდებულია. ხო, აი ეს როგორ არის? ანუ თქვენ წყვეთ რა კატეგორიები დაამატოთ თუ? ეს დამოკიდებულია რამდენად გამოიჩენს თავს საქართველოს. შარშან გამოიჩენთ თავი, ჩვენი შექმნილი ნამუშევრები არც თუ ისე ცუდი იყო. არც თუ ისე ცუდი იყო. შემდეგ აქვს მაგათ კიდე ევროპის საუკეთესო კონკურსი, ევრობესტი, იქაც გამოიჩინა საქართველოს თავი ახალგაზრდა ნაკრებმა, მოიგო, ოქრო ავიღეთ ქართველებმა. ეს დაინახეს, რომ საქართველოსში შეგვიძლია კრეატივი, კარგი იდეები, რა თქმა უნდა, ჩვენ ხო ვიცით, რომ ქართველები ნიჭიერები არიან. კი, და ეს გვიხსნიან. მომავალ წელსაც ალბათ უფრო მეც გავიხსნიან. წელს გვაქვს 4 კატეგორია, ერთი არის დიზაინი, სადაც ლოგოს შექმნა მოითხოვება. მეორე არის შეიძლება პირობები ამ შემთხვევაში. კი ბატონო. მეორე არის პოსტერი, აქ მოითხოვება რაც თემატიკაზე უნდა გააკეთოთ პოსტერი. ესეთ პირობა იგივეა, რომ რაღაც ერთ სივრცეში შედიან, ეძლევა დავალება და გარკვეული რეკლამა. შეზღუდულ დროს. ბეჭდური რეკლამა. მესამე არის ინტერნეტ კამპანია, სოციალური ქსელების ან ვებგვერდის გამოყენებით რაღაც კამპანიის დაგეგმა. შეიძლება შემთხვევაში დავალებები არის ხოლმე რაღაც ზოგად კეთილ თემებზე. სოციალური თემა. სოციალურად აქტიური თემა უნდა იყოს ალბათ, ხო? რაც გვაქვს. რომ რაღაც კეთილი საქმე გააკეთდეს, სამყაროდნა უკეთესი გახდეს დაგენერებული იდეები. და მეოთხე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მოგვეცა საშუალება ცოტა მასებშიც გავიდეთ, გვაქვს კატეგორია მარკეტერებისთვის. არა მხოლოდ სააგენტოებში მომუშავე კრეატიული ხალხისთვის, არამედ ზოგადად კომპანიებში, კომპანიის დეპარტამენტში მარკეტინგში რომ მუშაობს მარკეტინგის მენეჯერი თანაშემწე ან ასე შემდეგ, მათ უკვე ყველა შეუძლია მიიღონ მონაწილეობა. ხო, და რა იგულისხმება? ანუ გამოვლენა, ესე თქვა, ახალგაზრდა მარკეტერების გამოვლენა გასაგებია, მაგრამ კონკრეტულად რაში გამოვლინდებიან, ანუ რაში გამოიცდებიან? იგივე ვარიანტი არის ამ შემთხვევაში, ძვემსახურებით სამყაროს უკეთესობისკენ ცვლას. მათ მოუწევს, რომ თავიანთი კომპანია დაუკავშირონ რამე პრობლემას, თქვათ, ჰაერი დაბინძურებულია ქალაქში, მე ვმუშაობ კოკა-კოლაში ან რაღაც
კომპანიაში, დიდ კომპანიაში და უნდა მოვიგონო მე როგორც ბრენდის წარმომადგენელი, რა წვრილი შემიძლია შევიტანო იმაში, რომ პრობლემა გადავჭირო. კი ბატონო. და ამ შემთხვევაში ინდივიდუალური მონაწილეობა, ორკაციანი გუნდია ყველა კატეგორიაში არის გუნდები შედგება ორი ადამიანისგან. ეს არის. ოღონდ პირველ სამ კატეგორიაში მხოლოდ სარეკლამო სააგენტოების წარმომადგენლებს შეუძლიათ მონაწილეობა და აი ზუსტად ახალგაზრდა მარკეტერების გამოვლენაში მათ ყველა ნებისმიერ კომპანიას შეეძლება მიიღოს მონაწილეობა. უკვე გვაქვს ანუ რეგისტრაციები დასრულდა გვა. აი საინტერესოა. და ანუ ჩვენ წარმოველოდით საკმაოდ ძალიან დიდი შედეგები გვაქვს. ერთი არის რომ ამ მარკეტერების კატეგორიაში დაახლოებით 100 ადამიანია დარეგისტრირებული. თან ეს იყო ასაკობრივი შეზღუდვა იყო ერთადერთი. და სხვა კატეგორია. ასაკობრივი შეზღუდვა ანუ ახალგაზრდა ის კანის ლომები რადგან ქვია არის 30 წლამდე მონაწილეობა. მე სულ რაღაცას ეს წელს ყოფილა ბოლოობა და ჩემთვის იმიტომ რომ 1995 წლის 25 ივლისის შემდეგ უნდა იყოს დაბადებული. და რეგისტრაცია დასრულებული ანუ დააგვიანე არ ფიქრობ. ხო ანუ მე ვეღარ გავხდები ახალგაზრდა კრეატივში ყოველ შემთხვევაში მე შეიძლება. სხვა კატეგორიებში მონაწილეობა ანუ თქვა როგორი გამოხმაურება იყო? ყველა კატეგორია, ყველაზე პოპულარული კატეგორია წელს აღმოჩნდა, ნუ მარკეტერები რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე პოპულარული პრინტი, ანუ ბეჭდური რეკლამა. და აქ არის როგორც ლევანი თქვა, რაღაც კონკრეტულ თემას ვაძლევთ, აი მაგალითად მოწევის საწინააღმდეგოდ გააკეთეთ პოსტერი და ამდენი ადამიანი რეალურად ერთვება, ანუ ეს არის ადამიანები, რომელთაც პრეტენზია აქვს, რომ ყველაზე კრეატიულები არიან, ყველაზე მაგარი. ოღონდ ორი ადამიანი ერთად. ორი ადამიანი რეალურად თითოეულ გუნდში ორი ადამიანი გადანაწილებულია. ერთი არის დიზაინერი, რეკომენდაცია ასეთია ყოველ შემთხვევაში, შეიძლება ორივე ეგეთი ყავდეს, დიზაინერი და მეორე არის კოპირაიტერი, სასაც ჩვენ ვძახით, ანუ უფრო კრეატივზე ტექსტზე ვინც ფიქრობს, ხო, ან სლოგანი მოიფიქროს, ან რა ეხატოს და ასე შემდეგ. კიდე რაღაცას მოიფიქრებდი და აი კრეატივი. შეგვიძლია საცდელად ჩაშვით თქვენებზე. ხო არ ვიცი. მე თავი გავიკავე და დამწერლობის პოზიციაში ყოფნა ამ შემთხვევაში მე მგონი კარგია. უბრალოდ სასარგებლოც არის მე. ბუნებრივია გამოვლინდებიან გამარჯვებულები და ბუნებრივია ამ გამარჯვებულებს ავლენს ალბათ სპეციალური. ეს ლომი საიდან არის? მე ეს მაინტერესებს. მაგამდე მივალთ. მივალთ ლომამდე. ჟიური ყავს, ესე იგი 4 თითოეულ კატეგორიას ყავს თავისი ჟიურის პრეზიდენტი. ჟიურის პრეზიდენტს ევალება მთლიანი პროცესის მართვა და გარდა ამისა თუ რაიმე სადავო ამ პრობლემის გადაჭრა. გარდა ამისა არსებობს საინიციატივო ჯგუფი ამ შემთხვევაში ყავს ეს ხალხი რომელიც ბრიფზე მუშაობს და ჟიურიში ყავს უცხოელი პროფესიონალებიც რომლებიც აფასებენ დიზაინს. იმიტომ რომ ჩვენ მივხვდით რომ ქართველები თუ აფასებთ ქართველების დიზაინს აბსოლუტურად სხვა არის, მაგრამ უცხოელები თუ აფასებენ ჩვენ ანუ რეალურად იმიტომ ვარჩევთ ამ 4 გუნდს რომელიც საქართველოსდან წავა ან 4 კატეგორიაში გამარჯვებს რომ იქ მოიგოს და არა იმიტომ რომ აქ ერთმანეთს დაუმტკიცოთ. და ალბათ ამისათვის ერთ-ერთი ყველაზე საჭირო რამ რაც უნდა კონდეს მონაწილეს ეს არის ინგლისური ენა რაც ძალიან მნიშვნელოვანია საბოლოო ჯამში ინგლისური ენაზე უნდა გაიტანოს. ამის გარეშე ფაქტურად ჩვენ სფეროში მოღვაწეობას თითქმის აზრი არ აქვს, უკვე ინგლისური არის. ინგლისური და კომპიუტერი რო იყო და ინგლისური აუცილებლობა და ჩვენ ანუ ყველა მონაწილეს ვეუბნებით, ჩვენ არ გვაქვს ის დამოკიდებულება, რომ რაღაც თავარია მონაწილეობა და ასე შემდეგ. ჩვენ იმიტომ ვუშვებთ ამ 4 გუნდს, რომ იქ უნდა მოიგონ, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა კარგი წავიდეს. განსაკუთრებით ამაში გვეხმარება ის, რომ წელს ყავს მხარდამჭერი, ანუ ეს საქართველოს ტექნოლოგიის და ინოვაციების სააგენტო, რომლის მხარდაჭერითაც ეს ხალხი მიდის, ანუ თითქმის ყველაფერი დაფინანსებული აქვს. შესაბამისად არანაირი ბარიერი არ აქვს. ანუ ვერან ვერ იტყვის წელს, რომ იცი რა, იმიტომ ვერ მივიღე მონაწილეობა, რომ ან რამე ღირდა, ან რაღაცა ვერ მოვასწარი, ან შემზღუდეს, ყველასთვის ყველაფერი ღია იყო. თუ აჩვენებდი რომ დააჩვენებ ეხლა რომ ვიდენდენ ჩატარდება რომ მაგარი ხარ ჩათვალე რომ კანში მიდიხარ საქართველოს სახელი. თითო კატეგორიაში თითო გამარჯვებულია ყოლება კონკურს და შემდეგ ეს 4 გუნდი ასე გამოდის ხომ 8 კაცი? თითო კატეგორია, ხო, 8 კაცი მიდის. გაემგზავრება? კანში ივნისში. სადაც რა იმართება? შემეჯამებელი. ანუ აქ ხო ჩავატარეთ ჩვენ საქართველოში ერთმანეთში. იქ უკვე სოფლიო შეჯიბრია, ანუ აქ თუ შენ სააგენტოს წარმოადგენ ან GDS, იქ წარმოადგენ საქართველოს და იქ ეჯიბრები ერთ ოთახში იკეტებით შენ და დანარჩენი 180 ქვეყანა. და ჩვენ შარშანდელი გამარჯვებული ძალიან კარგად გვახსოვს ლივინგსტონი. ლივინგსტონი იყო უკვე დიდ ლომებში, ეს ახალგაზრდა და ლივინგსტონმა საქართველოს მოუტანა ფესტივალის 62 წლიანი ისტორიაში პირველი ლომი, ეს არის ერთადერთი. აი ზუსტად ეს ლომი არის. ერთი ლომი ყავს საქართველოში.
მაგრამ ესეც არ არის ის, რადგან შეიძლება გაჩერება, ასე ამბობენ, ერთზე გაჩერება არ შეიძლება. არ შეიძლება ერთზე გაჩერება. აი, ლევან, თუ შეგიძლია კიდე უფრო დეტალურად წესები რომ მოგვიყვანო, ანუ რაღაცა პრეზენტაცია უნდა გაკეთდეს, ხო, რაღაც ათგვერდიანი. ხო, ალბათ, აი, ბოლო ეტაპზე უკვე. ხო, კანის ფესტივალზე აფასებენ იდეებს. და რა, მაინც და მაინც შესრულებული იდეებს. ნაშრომს. ნა, ხო. აქ მეტი წილი შეფასებისა ენიჭება შენს ნაფიქრს და არა გამოხატულებას, იმიტომ რომ ახალგაზრდა როცა ხარ შეიძლება კარგად ვერ გამოხატო ტექნიკან, თქვა კარგად ვერ დახატო, ან კარგად ვერ შეასრულო. წეგანაც ვახსენე და გამეორდები, რომ ეს ოდით განმე მოგვდევს, რომ ქართველები ვართ ნიჭიერები და მართლაც და ნიჭიერები, მაგრამ ზარმაცი ესეც მოიწევს. ხო, აი ზუსტად ეს არის. ეგ არ არსებობს. ეს კანის ფესტივალი არის ფესტივალი, რომელიც აფასებს აი ნიჭიერი სადაც ვართ მაგას და ზარმაცი ხარ, მე უკვე რამდენად კარგად გააკეთე. ამ პერიოდის განმავლობაში, რაც უკვირდებოდი ამ ფესტივალებს, ნახულობდი სხვა გამარჯვებულებს, დამეჯერეთ ქართველებს მართლა გვაქვს ის ყველაფერი, რომ ვიყოთ სოფლიოს დონეზე უნიჭიერესები, მოვიგოთ, გავიმარჯოთ, არავის არ ჩამორჩეთ ამ ბავშვს. რა მაინტერესებს, ხო, დაასრულეთ. აქ აი ზუსტად ის სიზარმაცის მომენტი არის, რომ თუ სწორედ ვისწავლით, როგორ ვაკეთოთ ეს საქმე, რაც სწავლადი არის, საერთოდ არ არის პრობლემა, უბრალოდ სხვა ქვეყნებს ამაში წლების გამოცდილება აქვთ, მათი საბაზრო ეკონომიკა წლები არის. ჩვენთან ჯერ ახალგაზრდა ინდუსტრია ვართ, 25 წელი თუ არის, რაც გადავერთეთ ამ ყაიდის აზროვნებაზე და ეხლა ვიდგავთ ფეხს, აი სწორედ ეხლა არის პერიოდი, როცა კრეატიულმა ინდუსტრიებმა უნდა გამოიჩინონ თავი, რაღაცნაირად დაამტკიცოთ, რომ საქართველოში კრეატიული ინდუსტრიები არსებობს და არის მოწოდების სიმაღლეზე. სწორედ ეს ფესტივალი ჩემი აზრით კარგი ისეთი ხო, აი ზუსტად ეს არის მნიშვნელობაზე მინდოდა. მე საუბრობ და ლოგიკურად გადავდივართ ამ თემაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ბაზრისთვის, ხო? ჩვენი ქვეყნისთვის ზოგადად. პირველი ერთადერთი და ესეთი ყველაზე წონიანი ფესტივალი არის სარეკლამო სივრცეში, უფრო სწორედ კი კრეატიულ სივრცეში. ან სამწუხაროდ საქართველოს რეკლამა არის ხოლმე გაგებული როგორც ხოლმე გაყიდვაზე ორიენტირებული აქტივობა. აი კანის ფესტივალის კუთხით თუ შევხედავთ, აქ საუბარი მიდის იდეებზე, რომელსაც ანხორციელებენ დიდი კომპანიები და ეს იდეები ცვლის ცხოვრებას, ანუ უკეთეს ხდის ვიღაცის ცხოვრებას, ვიღაცას ეხმარება ან პრობლემას აგვარებს, ხო? აქ კანის ფესტივალზე ვერ მოიგებს დიდ ფესტივალს გულისხმობ, უკვე ვერ მოიგებს იდეა, რომელიც უბრალოდ გაყიდვაზე ორიენტირებული. ესეთი რაღაცები ეს ძალიან დაბალ დონეზე ითვლება, აქ საუბარი მიდის რაც სოციალურ პრობლემა. აი მაგალითისთვის Ice Bucket Challenge-მა მოიგო შარშან დაახლოებით 15 ლომი სხვადასხვა კატეგორიებში. ეს არის წყალს რო ვისხამთ ჩვენც აქ. ეს უმარტივეს იდეა, რომელსაც ძალიან მაგრა გაზარდა ცნობადობა ამ დაავადებაზე, ანუ ხალხმა საერთოდ არ იცოდა ამ დაავადების არსებობა. ამიტომ ეს ადამიანი და მისი ორგანიზაცია დაჯილდოვდნენ კანის ბევრი ლომით. ან ეგ არის CSR-ში, PR-ში, სოციალურ რაღაც ინტერნეტში ბევრი კატეგორია მოიგო. ხო, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ма кулаварици самодавадების შესახებ და უბრალოდ წყალს ისხამდნენ. კი, კი, ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ჩავთვლით იმას, რომ თითქმის 0 დოლარიანი ბიუჯეტით გააკეთეს, მაინც შეიძლება. ხო, მე მგონი სწორად იყო თვითონ კამპანია. კი, ანუ ჩვენთან რა თქმა უნდა, ცოტა შეიცვალა ჩვენ რაღაც ქართული ფონდები დავაფინანსეთ და სხვაგან წავედით, მაგრამ დანარჩენ სოფლიოში თუნდაც ამერიკაში ძალიან მაგრად იმუშავა. ანუ ისინი აფასებენ ამ იდეებს და ჩვენი ქვეყნის ხა დავამატებდი, ეს ყველაფერი არის იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ ერთი რომ ვიღაცები გვამჩნევენ, რომ თურმე ასეთი ქვეყანაც არსებობს და გარდა ამისა, საქართველოში ჩვენ თუნდაც მეზობლებთან შედარებით, თუნდაც ევროპასთან შედარებით და ამერიკასთან განსაკუთრებით, ძალიან იაფია რეკლამის წარმოება და იდეებიც, ანუ იდეებს მაინც და მაინც არ ჭირდება რაღაც თარგმნა, ანუ შეიძლება ახაც მოიფიქრონ, ხო? შესაბამისად, ნებისმიერი ჩვენი ქართველი დიზაინერი, მარკეტერი და ასე შემდეგ თუ იქნება ამ ფესტივალზე შემჩნეული, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ხალხისთვის გაიხსნება აზრები უცხოეთში. რაც იმას ნიშნავს, რომ აი მაგალითად ქართულმა დიზაინერმა რომ მიიღოს დაკვეთა საზღვარგარეთიდან ბრენდინგზე, თუ აქ უხდიან პირობითად 2000 ლარს, იქ გადაუხდიან 5000 ევროს. რაც არამარტო ამ ადამიანისთვის არის კარგი, არამედ მთელი ქვეყნის ბიუჯეტისთვის და ამის რეალურად ძალიან დიდი შანსი გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ რეალურადაც რომ თქვა, ანუ ჩვენ თუნდაც 4 კატეგორიით რომ მივდივართ, ეს არ არის ცოტა. გერმანია, უკრაინა, ანუ დიდი ქვეყნების ამდენივეთი მიდიან, ანუ
ეს ძალიან კარგი ამბავია, ამიტომ გვინდა რომ მოვიგოთ და ბევრი ადამიანი დავაინტერესოთ ჩვენი ბაზრით. ანუ რეალურად თანაბარ პირობებში ვართ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის სარეზერვო ბაზარი რომ შევატარებთ. რამოდენიმე დიდი ქვეყანა, რა თქმა უნდა, გჯობნის, ეს არის მაგალითად ბრაზილია, ამერიკა, ინგლისი, მაგალითად ბრაზილიაში არის ადამიანები რომელიც კანის ლომზე მიდიან, იმას მე რა აეროპორტში ხვდებიან და ანუ რაღაც ჩვენ როგორც მორა ქართველი მორაგბეებს გულშემატკივრობთ, იქ ინდონეზე ყავთ ეს მონაწილეები. იქ ძალიან დიდი მოვლენაა, იმიტომ რომ თითქმის ეკონომიკაში იმ ხელა ძროა შეიტანა ამ ყველაფერმა. მაგრამ მაინც ანუ ეხა არსებობს უკვე დიზაინერულად რო დავყოთ, ანუ ბრაზილიის სკოლა, რაღაც ევროპული და აზიური. საქართველოს მაინც ახალი ხილია საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენთან კიდე სხვა ხედვები არსებობს, ხო? ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს არ არის მხოლოდ ისო წავედით რაღაც მოვიგეთ და ერთმანეთს დავუმტკიცეთ რა მაგრები ვართ, ეს არის ქვეყნისთვის ძალიან საინტერესო. კიდე ერთი რაც არის ჩვენთვის რაც შეიძლება კარი გაიხსნას არის ის რომ კანის ფესტივალი თუ არის მსოფლიო ჩემპიონატი, ასევე ეს კანის ფესტივალი ატარებს ევრობესტს, რაც ნიშნავს ევროპის ჩემპიონატს. და კანის უკანში ტარდება, ქალაქ კანში და ეს ევრობესტი ყოველ წელს სხვადასხვა ქალაქს იცვლის. ვინაიდან ჩვენ გვქონდა რაღაც ან ძალიან ან რო წარმოიდგინოთ 62 წელია ფესტივალი ტარდება და უცოდ ერთ ქვეყანას შევარდით ჩვენ შარშან, რაღაცები მოვიგეთ, გუნდები გაუშვით, ან ძალიან გაუკვირდათ და იყო საუბარი, რაზეც ეხაც ვშელობ, ევრობესტი ჩატარდეს საქართველოს. რაც იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 1000 ადამიანი, ანუ ყველაზე ტოპ ადამიანი, ვინც წვეთ სოფლიოში, სადრა გადაიღონ და ასე შემდეგ ჩამოვა აქ. ბრაზია დამოკიდებული ეს რეალობა ეს დამოკიდებულია მოლაპარაკებებზე, ანუ რაღაც ინფრასტრუქტურული მოთხოვნები აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ ისეთ ქალაქებში არის ჩატარებული ევროპაში, რომ ჩვენ გვაქვს შანსი რეალურად. უბრალოდ ამაში რეალურად მხოლოდ აკო და ლევანი ვერ გააკეთებენ, ამას ძალიან სერიოზული მხარდაჭერა დასჭირდება. ეს მხარდაჭერა ამ ეტაპზე არ არის, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არ არის, ამ ეტაპზე არ არის, უბრალოდ ეხა ვარკვევთ იმათ რა უნდა ზუსტად ჩვენგან და ჩვენს გვინდა რომ აი ეს 4-ს რო გაუშვებთ რაღაც კარგი შედეგი მოუტანოთ, რომ თუნდაც სახელმწიფო, თუნდაც აკავურ სპონსორებს მიხვდნენ რომ კარგ საქმეში დებენ. ზე როდისთვის არის? ეს დეკემბერშია. დეკემბერში. დრო არის, მოვემზადოთ, ჩავფთოთ ყველა, იმიტომ რომ მოვიმდოთ, ეს იქნება ძალიან დიდი მოვლენა, იმიტომ რომ თუნდაც ის რომ არამხოლოდ ჩატარდეს და ჩამოვიდნენ, ის ხალხი აქ რო ჩამოვა და რო გადაწყვიტონ რომ კადრები აქ გადაიღონ რეკლამის და ასე შემდეგ, ის შესაძლებლობა სხვათა შორის საქართველოს იძლევა, იმიტომ რომ ერთ დღეში შეგილია ხანთაში იყო ზღვაზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდ სახებზე აქ საუბარი, ეს არის მილიარდობით ქოსარეკლამო ბიუჯეტები, რომლებიც შეიძლება ერთად თუ შევეჭიდებით ამას, მოხდება ეს ყველაფერი. ჩვენ ყოველ შემთხვევაში გვერდში გიდგევართ, სტრუქტურების ჩართვა და მხარდაჭერა არის საჭირო, რაც საუბარია. კი, კი, და წელს აი მაგიტომ ამბობ, რომ ძალიან კარგი მესიჯი იყო ის, რომ თუნდაც სახელმწიფო ორგანიზაცია რაღაც ხარი დაგვიჭირა, სამომავლოდ ნახოთ, ანუ ჩვენს გვინდა რომ მარტო ისე კი არის, იმათ ხო ხარი დაგვიჭირეს და ჩვენ ვიღაცები სადაც გავუშვით. გვინდა რომ რაღაც შედეგი დავდოთ ამ ყველაფრის და მერე დარწმუნებული ვართ რო უკვე ყველა ჩაერთვება და თუნდაც ის და შეიძლება წარმატება უსურვო თითოეულ მონაწილეს და შემდგომ ის რა ადამიანი რომელიც შემდგომ კანში გამგზავრება. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ისთვის და შევისვენოთ საუბრად. ხმით კიდე პირდაპირ ეთერში რამდენიმე ხანში.